მუხლამდე თოვლი. ხო. მუხლამდე არა, უფრო ზევით. უფრო ზევით, ხო? ახლა მერე როგორი არის იმ თოვლში? ან გადაადგილება, ან ერთდროულად არ მოვა, ერთდროულად არ მოვა და დილას რო ვდგები პირველ რიგში, ვიღებ ლაფათქას და ვაკეთებ გზას კუხნაში, შეშასთან და სასაქონლედ. ჭიშკართან არ ვაკეთებ. მარტო აკეთებ ამას. გზებს ვაკეთებ, აბა როგორ გავიარო? არავინ არ გეხმარება. არა, კაცო. ვაკეთებ გზებს და მერე უკვე კანაოები რომ მაქვს გაკეთებული, აქამდე მივდივარ იმაში კანაოში. იქით-აქით თოვლია. ამას ხო იქით-აქით ვყრი. და ჭიშკრამდე არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ვისაც ჩემთან მოსვლა უნდა გაყვალოს იმან. თუ არა და არ ყვალავ. ხო. ხო და ჭიშკარს, პატარა ჭიშკარს ღია ვტოვებ. ჩაეტნევა თოვლში იქით ღიად. ხო, ღიად არ. ხო.